მოგესალმებით, მეგობრებო. საკმაოდ საინტერესო პატარა ვიდეო მინდა ჩაგიწეროთ. არის ასტროლოგიაში ესეთი კომბინაცია ეგოსი. ანუ რას ნიშნავს ეგო? სად ვავლენთ ჩვენ ეგოცენტრიზმს, ხო? ანუ უფრო მოდით ესე ვთქვათ, ნეგატიურ შტრიხზე რომ გავაკეთოთ აქ კონცენტრაცია უფრო ნეგატიურ ეგოზე. რა არის ხა ასტროლოგიურად ნეგატიური ეგო, ხო? ეს არის ყოველთვის მიწიერ, აი როცა ვამბობთ ხოლმე, ხო? მიწიერ უნარებზე რო არის უფრო მიმართული, ანუ რაც არ არის მარადიული, ხო? როდესაც ცხოველურ ინსტინქტებს მიყვებით, ანუ ძირითადი ჩვენი ენერგიები რო გადავრჩეთ დედამიწაზე სხეულის ამპლუაში, ხო? ოღონდ ეს არის ჩაწერილი ინსტინქტები. და ამ ინსტინქტებზე მე ნენელა ვითარდება რაღაც ცნობიერი მხარე, ხომ რაღაც სულიერი და ასე შემდეგ. ანუ საბაზისო არის, აუცილებელი არის, ანუ ეს არ არის რომ ჩვენ გავანადგუროთ ჩვენი ეგო, ანუ მიწიერი ეგო. მაგრამ სად შეგვიძლია ეს ასტროლოგიურად დავინახოთ, აი ეს ჩვენი ეგო, ხო, ესე ვთქვათ გამოხატულად, რომელიც ამბობს უფრო ადამიანის ნეგატიურ გამოვლენაზე. ოღონდ საერთოდ როცა ვსაუბრობთ, რომ ჩვენ ეს დუალობა არის სამყარო, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ეს რაც არის ძალიან კარგი, ის მომენტებში ძალიან ცუდი შეიძლება იყოს, ან როცა ვსაუბრობთ, ძალიან ცუდი შეიძლება მომენტებში კარგი იყოს, ანუ სამყაროში ესე ცალსახად ცუდი, ცალსახად კარგი არ არის ყველაფერს, აქ მეორე მხარე. მაგრამ აი ამ ნეგატიურ ეგოზე მინდა დღეს გაგიკეთოთ მაინც პატარა ვიდეო ნეგატიურზე, ესე ვთქვა, დასამუშავებელზე, გასაცნობიერებელზე, ხომ? არის ჩვენს რუკაში, ნუ როდესაც ვამბობთ, რომ ზის მდებარეობა, ეს არის ადამიანის ეგო, ეს უფრო არის ადამიანის გონება, რა გვინდა ჩვენ, როცა ვაცნობიერებთ, ხო, რა გვინდა თვით შეფასება. მაგრამ არის ასტროლოგიაში ესეთი სატურნის მდებარეობა და არ არის აქ მხოლოდ სატურნზე, მე ჩაშლაც ჭირდება ამას. მაგალითად სატურნი ამ შემთხვევაში გამოხატავს ადამიანის იცით რომელ ეგოს, როდესაც მაგალითად ჩვენ რაღაცა ბევრს მივახციეთ ცხოვრებაში, წინა ცხოვრებაში მაგალითად, ხო? და რას ნიშნავს ეს ბევრს მივახციეთ, ხო? ისეთ დიდს მივახციეთ ცხოვრებაში, ეს უფრო დაკავშირებული არის ამბიციების ზრდასთან. როდესაც ჩვენ რაღაცნაირად გავზარდეთ ჩვენი ამბიციები, იმიტომ რომ რას უფრო მეც მივახციეთ, მით უფრო მეტი ამბიცია გაგვიჩნდა, ხო? მაგალითისთვის, როდესაც ადამიანს აქვს ძალიან დიდი შრომა ჩადებული, მაგალითად პოლიტიკურ რაღაც სიტუაციაში, ხო? რაღაც პოლიტიკურ მიმდინარეობაში და მან განავითარა თავისი ეგო, ჩამოყალიბდა მაგალითად და ეს არის რაღაც თანამდებობის პირი, ხო, ან გავლენიანი ფიგურა და უცებ მას ჩამოაცილეთ თავისი აი ეს ამბიციები და გაუშვით რიგით თანამშრომლად, ხო, მისთვის ხო ეს ხო ძალიან დიდი ფსიქოლოგიური დარტყმა იქნება, ხო? დაახლოებით სატურნი ესე მუშაობს. რომელ ნიშანში დგას, როგორი ასპექტები აქვს, როგორი, რომელ სახლში არის, ეს ზუსტად მიანიშნებს იმ ეგოს, მაღალ ეგოს, სად მივახციეთ ჩვენ წინა ცხოვრებებში რაღაც მაღალ სტატუს, ამბიციებს. იმ მომენტისთვის შეიძლება ის ძალიან სწორი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ქვეცნობიერში, სად წავიდა უკვე სატურნი, ანუ რაღაც თვით შეფასება მაღალი, რომელიც აღარ წდება მერე. სატურნს არ უყვარს, როგორც ჩამოაგდებენ. ანუ როდესაც დაკარგავს ის თავის პრივილეგიებს, რაც მას ჰქონდა, ხო? შესაბამისად, ვიღებთ უკვე ლილიტს მან შავმთვარეს, როცა ჩვენ ჩამოგვაგდეს, ან ჩვენ ფაქტიურად ჩვენს ეგოზე მოახდინეს, ჩვენ მიღწევებზე აი რაღაც დიდი ამბიციები და უცებ ვინმე შეეხო აი ამ ჩვენ მოპოვებულს, რა რეაქცია ჰქონდა, ეს არის ლილიტის რეაქცია უკვე. სად ირთვება ლილიტი, როდესაც ჩვენ ძალიან გვიჭირს თანამდებობის ან გავლენების დათმობა. შეიძლება ეს იყოს თანამდებობა, შეიძლება იყოს ფინანსური რესურსი, შეიძლება იდეალიზმი იყოს, ამ იდეალიზმში ჩვენი ეგო განვითარდა ძალიან მაღალ დონეზე, ხო? აი სტატუს რო გრძნობ ადამიანი შინაგანად, სიმყარე გაქვს, ხო, რომ მე აი ამაზე ვდგავარ, ფესვებს ამაზე ვამყარებ, შემდგომ მოდის უკვე ლილიტის დათმები, ხო? სად მოხდა ღვივა, რეაქცია ლილიტის მეშვეობით, როცა ვერ მივიღეთ სატურნის დარტყმა რაღაცნაირად, ხო? სატურნი ანუ რას გვეუბნება ახლა ცხოვრებაში, ხო, რომ დათმეგო, დახიე, დაბლა, ვთქვათ, შენი
ну, убрало гахти, шидобиани, ყველასთან მოქნილი გახდი, ხო? ლავირება ისწავლე. მაგრამ სატურნი არის, რომ მაგრად გას იმ ზონაში, მაგრამ ჩვენ მოვიპოვეთ ამ ზონაში ავტორიტეტი. ჩვენ გქონდა სატურნის ზონაში დიდი პატივისცემა. შესაბამისად, რამე თუ შეეხება ამას, ირთვება ლილით. ანუ ამ ცხოვრებაში თუ გვინდა ვნახოთ, რა გვახიზიანებს ყველაზე მეტად სატურნის სფეროში, როცა ეხება მაგალითად სატურნი თხის რქა, გამოვა წყობიდან, მაშინ როგორც კი მის ინდივიდუალურ რაღაც მის პირად სივრცე შეიჭრება და იქიც დაუწყებ უფროსობას, ის გააკეთე, ის გააკეთე, ამას ვერ აკეთებ, იმას ვერ აკეთებ. ხო, თხის რქის ტიპაჟი უფრო ესე არის, რომ მე ჩემი შრომით მივახცი ავტორიტეტს შემსას, ან მე როგორც მინდა ის უნდა ვაკეთო, ხო, სიტყვაზეა. სატურნი ვერძი, ეს არის უკვე მე თვით შეფასება, ხო? აქ რო აი მე არავის არ ვეთქები არაფერს, ისე ვმუშაო. გარკვეულწილად ამაზე აკრავს ხოლმე ამ სატურნის თვისებებზე, რომელიც მე მიდის უკვე ლილითის ენერგიაში. მაგრამ ერთ საინტერესოა მინდა გეთქვათ კარმა როგორ მუშაობს, ხო? მაგალითად, ვლადიმერ პუტინს ყავს დაღმავალი ლილითის და პლუტონის შეერთება მეათე სახლში. ეს არის ჰარლომის ზონაში ყავსა შეერთება, ეს არის მართველის ენერგეტიკა, რომელიც იყო ხელმძღვანელი პირი წარსულ ცხოვრებაში, ამას ვამბობ ხოლმე, ხო? ამ დროს სელენა ყავს თებზებში და მეოთხე სახლში. მე არ მიკვირს, რატო არის მისი მოსახლეობის დიდი ნაწილი სულ ხარს უჭერენ, ხო, მას, იმიტომ რომ მეოთხე სახლი სელენა. ეს, ну, ბევრი ასეთი ასპექტებიც აქვს მანდ, მაგრამ ენერგეტიკას ხო გააჩნია ადამიანს, აი ამას იძლევა ეს ენერგეტიკა საერთოდ, მეგობრებო. როდესაც უფროსი ლილითის ზონა ვარ ჩემი ხალხის ელენა, ხო, ლილითის ელენას ღერძი რო გითხარით, როცა მუშაობთ უკვე. ანუ იმას ამუშავებ, მაგრამ რეალურად სელენა გეხმარება ლილითის დამუშავებაში. შეიძლება ეს ძალიან ცუდად გამოვლინდა, შეიძლება დაძლიო, მაგრამ ისევ და ისევ ადამიანს გააჩნია. ხო, ეხლა როდესაც სატურნის ეს თანაკავშირებაში და ურანი უთხამს ფაქტიურად ყველა პლანეტას და მზესთან თან ნეპტუნიც არის შეერთებაში, მზე აქვს საკმაოდ რთულო კომბინაციაში, ხო? ეს უკვე ისე პიროვნულად გითხრათ, რომ ძალიან ძნელია ესეთ სიტუაციაში აღწნერ სწორი მიმართულება მისი შენ ენერგიას, ხო? შეიძლება ისევ ლილითის დამუშავების ღერძზე დაქსვა. მაგრამ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ირთვება ხოლმე ესეთი ქვეყნის მასშტაბების ენერგია, მან ცოტა სხვა პრინციპი მუშაობს, ხო? უკვე ტრანზიტული კომბინაციები, რა ეპოქა დგას, ეროვნების ერის თვითონ ბალი კარმული როგორ არის, ხო? და რა განთავების დონეზე დგანან ადამიანები, ხო? და ისე ირთვება. მაგრამ ყველაზე კარგად ჩანს ხოლმე ინდივიდის ენერგეტიკა, აი ესეთ ცნობილი ფიგურების შემთხვევაში, ხო, რა ენერგეტიკა, რატო ემორჩილება ხალხი ან არ ემორჩილება ესეთ ადამიანებს, ხო, თან იგი უპიტერი პლუტონის კვადრატია, თქვა პლუტონის და მიდის ეს რაღაც იდეოლოგიური ძალადობა სხვებზე, ხო, ანუ მე რასაც გეუბნებით, ეს არის გასავრცელებელი, ხო, და ну негативური გამკლენი ხდება ხოლმე. ამიტომ აი ესეთი ენერგეტიკა ადამიანის, ხო, აი მთლიანობა შეეცხალიფდება, ძალიან კარგად ჩანს. უფრო აი ხილულა შეიძლება ადამიანის შემთხვევაში, რომელსაც არა აქვს ესეთი გავლენები, არა აქვს ესეთი ძალაუფლება, არ მოხდეს ამის ესე გამოხატვა, რომ მე არ ვიცი როგორი ენერგეტიკა მაქვს, ხო, მაგალითად, ხო, ну შეიძლება შემთხვევაში რაღაც წლები ჩვიდა ცხოვრობ. აი ესე არ ჩანს. მაგრამ როგორ შეხედავ ხოლმე იქ ჩანს ვის რა ენერგეტიკა აქვს, ვინ რას რატომ იზიდავს და აი ეს ენერგეტიკა არის ხოლმე ყოველთვის შესაძლებელი, სანახლებელი, ან პირიქით გასანვითარებელი გააჩნია ხო რუკაში რა ჩანს. ამიტომ პირად რუკაში აი ეს მომენტები, ისეთი სიღრმეები სანახვა შეგვიძლია, რომელიც შეიძლება ადამიანს აი ძალიან ისედაც როცა აი თქვა საუბრო პირად რუკაში, ხო, მაგალითად ადამიანი ამოსული და უკეთებ რუკას, ხო, როცა საუბრობთ ხოლმე, ზუსტად ვიცი, რომ თუ ახალგაზრდაა განსაკუთრებით, ის მერე წლების განმავლობაში კიდევ უფრო მიხვდება, ფრაზები ვისაუბრეთ, რა გაიარა ჩვენთან, ჩემთან და აი მერე და მერე უფრო უღმავდებიან ხოლმე. ნუ რაღაცები ვერ უღმავდებიან, რაღაცები უღმავდებიან, გაჩნია უკვე აქ ადამიანს, ხო, ენერგეტიკულად რესურსებს გაჩნია, ხო, აქ ზოგ საერთოდ არ აქვს მისია, რომ ესე ჩაუღმავდეს და ძალიან კარგად შეიძლება იცხოვროს ისე, როგორც ცხოვრობს, ხო, ანუ მნიშვნელოვანი არის
ვისთვის რა არის პრიორიტეტი ცხოვრებაში, ხო? მაგრამ აი სატურნის თემაზე რო გითხარით, ლილითის ტენდენციაზე, იქ მე რა ხმაული კარმული კვანძის ითვლება მაგალითად, როცა გვინდა გავიგოთ, ვისთან რა კარმული კავშირი გვაქვს, ხო? ან ახლა შეიძლება ახალ ახმაულთან არის ჩართული ეს ადამიანი, ხო? იქ უკვე და მნიშვნელოვანი არის, რომ ჩანს ესენი და ვინც უფრო კარგად ერგოა თავის რუკაში. აი ძალიან ღრმად შეუძლია დაინახო, ხო? ეს არის რაღაც რუკა, ეს რაღაც მაგიური ინსტრუმენტს ეძახი ხოლმე რაღაცნაირად, რა მაგიური ინსტრუმენტი არის. დაინახო ესეთ რაღაცები, რაც ესე ზედაპირზე არ ჩანს. არ ჩანს ცნობიერის მხრივაც და ძალიან ისეთ სიყმისე უკვე ცნობიერ ქიქვას მოითხოვს და რაღაცნაირად უკავშირდები სხვა ენერგიებს, სხვა გაგებას, სხვა სიღრმეს, ხო? როდესაც მაგალითად ეხა რაღაცა ტრანზიტი მაქვს სიტყვაზე, მაგონდა ადამიანებთან ურთიერთობა ვუყურებ კარმული კვანძებია ჩართული, ხო? ან რაღაც ისეთი საიდუმლო ასპექტები არის, ხო? ეს ხალკე არის, ვისაც ვასწავლი იმათთან, ესე საუბრობ ხოლმე ამაზე. და იქ ჩანს რა, ეს უკვე ცნობიერე პროცესს, რომ აი ხა ეს პერიოდი დამიდგა, ხა ესე უნდა გამიფარდე, ხა ამას ითხოვს სამყარო ჩემგან, ხო? რა არის ეს რუკა, ასტროლოგია, ეს ვარსკვლავები, ეს არის სამყაროს გასაღები, რა ენერგიები არის ხა კოსმოსში? თუნდაც ხა ტრანზიტზე ხო ტრანზიტები საუბრეთ, აბნელების პროცესზე, ხო? და ამ დაბნელებაზე აქტიურდება სამყაროში ახალი ენერგეტიკა, ახალი ენერგიები შემოდის აბსოლუტურად და რაღაც ციკლი იწყება ახალი და რაღაც ველი ციკლიც იხურება ხოლმე, ხო? რაღაც დონეზე. და ძალიან მაგიურს ვეძახით, მისტიური, უფრო სწორედ მაგიური არ მოყარს სიტყვა, უფრო მისტიურ ენერგიას ვეძახით, როდესაც ახალი უხილავი თითქოს ინფორმაციული ველი შემოდის დედამიწაზე, ჩვენ ყველა ვეხვევით ამ უხილავ ენერგიაში და მე რატო ვიწყებ განვითარებას, მე რაღაცა გვაინტერესებს, ამას რო ხვდებით, ხო? ამ დროს ახალ-ახალი ტალღა მოდის უკვე და ეს დაბნელება განსაკუთრებით მორიელი ზოდიაქოში და ზუსტად ესეთ დაბნელება იქნება 20 წელს შემდეგ, ზუსტად აი ამ ციკლის დასასრულს, ანუ ახალი ციკლი მერე კიდე დაიწყება 20 წელს მერე, მაგრამ ეს ციკლი დასრულდება 20 წელს შემდეგ, შეიძლება მის საკმაოდ მნიშვნელოვანი დაბნელება გქონდა, მაგრამ ამ ყველაფერს რო ჩაუკმავდეთ, აი ცოტა სიღრმისეულად დავესწავლოთ რუკების გარჩევა, უფრო კარმულად, უფრო ფსიქოლოგიურად და ჩვენ თავშიც უნდა ვიყოთ საკმაოდ სიღრმისეულად გარკვეულად. გვესმოდეს ვინ ვართ, რა ვართ, ან ის მეხედვით ნელა ვსწავლობდეთ ამას, უღრმავდებოდეთ, ხო? და უკვე ვაცნობიერებდეთ არა მხოლოდ ისეთ ზედაპირულ დონეზე ჩვენ თავს, არამედ რაღაც მისტიურ, რაღაც კოსმიურ დონეზე ვაცნობიერებდეთ ჩვენ თავს და ამას გიზიარებთ ხოლმე, რომ ნელა მეც რაც გამოვიარე თქვენს გაგიზიაროთ ხოლმე ეს ფაქტორები, ინფორმაციები დროებით.